كان مرتبة كان مودة أخلي قطعت سخلت كم نيوش ساتش ملي أم قطعت سي ماشي شكلية كاي كترو كو كان أتوت ولا نيوش ساتش ملي تريس قال كم تشون رو كو كان أتوت كبيلي صوص جامشي كاباس خط سيروكي شمدك خورتي چاودوت چاودوت ორი კოზი ხორცი ჩავაკეთე. შემდეგ ჩავასხად წყალი. ზე ჩავასხად შემდეგ და გადავდოთ იქით. შემდეგ პატარა ნამცხვარი აკეთოთ და მოვასხად მასაც ზე და შემდეგ შოკოლადი და ჩოკოლადი. შემდეგ დავასხად პატარა კექსი. დავადოთ პატარა კექსი. Da isa damdanari şokoladi damızat. Es çveni isa kadavdot meore jamshi. Meore jamshi ho. Khoda mere es çavdot jamshi. Jamshi et kadavdi. Erta kargat mouriot. შემდეგ არავიღოთ და დავაწყოთ თეფშეზე ეს ყველაფერი. მიქსერით ავთქვით ჯამში და შემდეგ ისე ჩავდოთ ეს სიროფი და რაღაც. შემდეგ დავასხათ ახალი. ის ნამცხვრებით მოვა. ისიც მოვსხათ. ღუმელში შევდოთ და დაველოდოთ 10 საათის, როცა კარგად გაკეთდება ეს ზუსტად 10 საათზე გაკეთდება ეს ჩვენი სოუზი გადავთ კარები და მზად არის ეს ჩვენი სოუზი